საქართველოს პოლიტიკური პარტიების გენდერული რანგების კვლევის პრეზენტაცია დღეს ქუთაისის დემოკრატიის სკოლაში გაიმართა. პოლიტიკური პარტიების გენდერული თანასწორობის ინდექსი პარტიებს სამი ძირითადი განზომილებით, საარჩევნო ინსტიტუციური და საპროგრამო განზომილებით აფასებს. თითეული განზომილება ინდიკატორების ერთობლიობას მოიცავს, რომელთაც კონკრეტული ქულა აქვთ მინიჭებული. საქართველოს პოლიტიკური პარტიების გენდერული რანგირება პირველად 2014 წელს ნიმდის საქართველოს ოფისის მიერ ჩატარდა. ხევანდელი შეხვედრა ეხებოდა გენდერული რანგირების კვლევის წარმოდგენას უკვე რეგიონებში. აღნიშნული კვლევა თბილისში წარმოადგინეთ მარტის დასაწყისში და ეხება პოლიტიკური პარტიების გენდერულ თანასწორობის კვლევას, რომელიც ნიმდმა უკვე მეორედ ჩაატარა 2017 წელს და ეხება 2015-2016 წლებს მოიცავს აღნიშნული კვლევა. ამ კვლევამ შეაფასა 7 პოლიტიკური პარტია, 3 განზომილებით, ეს არის ინსტიტუციური, ეს არის საარჩევნო და პროგრამული.